ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და მე უფეოზეც ათაო ნუგე შენის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედა და ემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მღვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიძისა და აცხოვნენ სახიერო სულნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო კვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო კვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო კვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყველა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მე უფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი, წმინდაო მოიხილე და განკურნე ნუძულრებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვოდინ სუფევა შენი, იყავნება შენი, ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენგან საცდელსა, არამედ მიხსნე ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსაც და მარადის და უკუნით უკუნისამდე ამინ. მოვოდით აყვანისცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვოდით აყვანისცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვოდით აყვანისცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოება ჩემი, უფროს გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე, რამე თუ უსჯულოება ჩემი მეუწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემს არც მარადის. შენ მხოლოდსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლდეს სიტყვათაგან შენთა და სძლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინონი და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხურო მე უსუპითა და გამსმიდნე მე, განბანო მე და უფრო ის თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი, გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველნი უსჯულოებანი ჩემნი ახოცენ, გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წფელიგან მიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდე მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსანო მიმიღებ ჩემგან, მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისა და დამამტკიცე მე, ვასწავლე უშულოთა გზანი შენი და ღმრთონი შენ დამოიქცენ, მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ ოკეთო მსაგენება მსხვერპლი შემცამეწირა, არამედ საკვერთხი არ აქტნდეს, მსხვერპლი ღმთისა არ სული შემოსურილი, გული შემოსურილი და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს. კეთილი უყაო უფალონებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენ იერუსალიმისანი, მაშინ κτდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოლა და საწველი, მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა შენსაზე და ზვარაკნი. მოციქულთა თავნო და ყოვლისა სოფლისა მოძღვარნო, მაცხოვარსა ყოველთა საევედრენით, რათა მოსცეს სოფელსა მშვიდობაი და სულთა ჩვენთა დიდი წყალობა. კრავისა მიერუბიწოისა აღრჩეულნო ქადაგნო, რომლისათვისცა შეიწირენით ქრისტესა ღმრთისა, ყველა დიდებულო მოციქულნო პეტრე და პავლე რამე თუ შემეცნებითა ჭეშმარიტებისათა განანათლეთ ყოველი სოფელი და მადლისა წყარონი სიუხვითა ასუთ, რაც სიყვარულითა მოიხილენით სახელთა თქვენთა მომხსენებელთა, აღვავსენით სულითა სიბზნისათა და გულნი ჩვენი განამტკიცენით სარწმუნოებითა, რათა დაუცხრომლად და მობირად სამადლობელსა გიგალობდეთ, გიხაროდენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. ანგელოსა და კეთილმა უწყებელად გამოსჩნდით ქვეყანასაზე და ნეტარნო მოციქულნო პეტრე და პავლე, რამე თუ მოღვაწებასა თქვენსაზე და მოწოდებული ქმენით ჩვენი სახსნისათვის, გარემოი ყოვლისა სოფლისა მოიცვენით იუდეანთა და ელინთა, ჯვარცმულსა ქრისტესა, ძალსა და სიბრძნესა ღმრთისასა უქადაგებდით, მითვე წმინდითა სწავლითა განათლებულნი ჩვენცა ვხმობთ გულითა და ბაგითა ესრეთ, გიხაროდენ ვარსკვლავნო ნათელ ცისკროვანო აღმოსავალიდან გამობწყინვებულნო და ყოველთა კაცთათვის ქრისტეს გზის მაჩვენებელნო, გიხაროდენ ქრისტეს ეკლესიისა და მამტკიცებელნო და სვეტნო შეურყებელნო, გიხაროდენ ამღებელნო ქრისტეს მიერ მინიჭებული ხელმწიფებისა, შეკვრისა და განხსნისა ცოდვათა ჩვენთასა, გიხაროდენ წმინდათა წერილთა შინა თქვენთა სარწმუნოებისა და სასუებისა ღმრთისა მიმართ მომწოდებელნო, გიხაროდენ ცხოვრებითა თქვენითა ცოდვილთათვის მოქცევისა სახენო, გიხაროდენ ჭეშმარიტისა სიყვარულისა სიმაღლისა, სიტყვით და საქმით გამომაჩინებელნო, გიხაროდენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე, გიხილარა უფალმან მოციქულო პეტრე ძმისა შენისა ანდრიასთანა, ითხევლი დირა ბადით ზღვასაზე და გალილია ისასა, გრქვა თქვენ, შემომიდექით მე და გყო თქვენ მესათხევლე კაცთა და ორთავ მსწრაფლ დაუტევეთ ბადენი და მისდევდით მას. შვენიერებაო კათოლიკესა ეკლესიისაო, წინამძღვრობითა შენითა გვყვენ ჩვენ მსწრაფ აღმასრულებელ საღმრთოთა მცნებათა, რამე თუ ვართ მიდრეკილ ცოდვათა და ყრმანი უკეთურებითა, ღის მყვენ მიწენად საზომსა სრულისა հասაკისასა სავსესა, გალობელნი ღმრთისადმი, ალილუია. გონება მან საღმრთო მან განგანათლა შენ პავლე რჩეულო ჭურო ღმრთისაო, მოშურნე იყავრა გარდამოცემასა ხუცესთა მოძღვრებასა და ხვიდოდი დამასკოდ დევნად ქრისტეს ეკლესიისა, საღმრთოისა ნათლისა დიდება მან განგაბწყინვა შენ, რაჟამს ხმა მოიწია ზეცით, საულ, საულ, რაისა მდევნი მე, ხოლო შენ დაღა თუ დაბრმობილი იქმენ ხორციელითა თვალითა, არამედ სულითა იხილე ძალი და დიდებაი ჯვარცმულისა ქრისტესი, განმანათლებელი ბნელისა და სიყვარულითა თვისითა აღმშენებელ ეკლესიისა, რომლისათვის ცატყვე იქმენ რა ის სულითა, ტვირთველი სინანულისა და მორჩილებისა ღაღადებდი, რაი მევყო უფალო, შემდგომად ამისა ხელთაგან უფლისათა მიიღე წილი მოციქულებისა და ნათლისღება წყლითა და სულითა ყოვლად ნეტარისა ანანიასაგან, გამოჩნდი რა საკვირველა და ჭურა და რჩეულად მადლისა და მოწამედ დაუდუმებლად მაცხოვრისა ჩვენისა, რომლისა მიერ ჩვენცა განათლებულნი სწავლითა შენითა გიგალობთ ესრეთ. გიხაროდენ მწყინვალებაო ეკლესიისაო, ნათლისა მისგან გამოუთქმელისა გზასაზე და საკვირველითა გამოცხადებითა წარმართა განმანათლებელო, გიხაროდენ ცხოვრებითა შენითა საღმრთოისა ძალითა და ნიშებს სასწაულითა ულჩთა პირთა და მხშველო, გიხაროდენ ჭურო რჩეულო მოციქულთა შორის უმრწმესო, შემოსრულებითა თავისათვის ისათა, ცოდვილთა შორის პირველად შემრაცველო, გიხაროდენ ვითარიგი ქერუბიმი მე საიდუმლოე, სარწმუნოებითა და სიყვარულითა მესამე სადამდე აღტაცებულო, გიხაროდენ ვითარიგი სერაფიმი მოტყინარე შურითა საღმრთოითა შეიჭურვებოდი და განილეოდი, გიხაროდენ პეტრე და პავლე კეთილმაუწყებელნო საყვირნო ქუხილისანო, რომელთა საფუძველნი ძველი სასოფლისანი, ვითარიგი მეორე იერიქონისა დაარღვიენით, გიხაროდენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე, ძალი მაღლისა, რომელი უძლურებასა შინა იხილვების, გარდა მოავლინა შენზე და პავლე ანდამატო სარწმუნოებისაო მადლი მადლისაწილ, რამე თუ არა ამაო დაღუარე, ყოველივე ძალმიც განმაძლიერებელისა ჩემისა ქრისტეს მიერ და ჭეშმარიტად ჰქადაგესახარება იღმთისა გამოჩინებითა სულითა და ძალითა, იქ მოდი რა დიდებულსა გამოუთქმელსა სახელოვანსა და შემაძწუნებელსა, ვინაისგან ვერ მცნობელნი ღმთისანი, ღვთის მეცნიერ ყავ, განფიცხებულნი გულითა ზეთითა მოწყალებისათა დაალტვენ და განბნეულნი ცხოვარნი ერთისა მწყემსისა მხოლო ისა საცხოვარსა ყოვლით კერძო შემოჰკრიბენ, ერთხმობით გალობისა მასწავლელმან, ალილუია. გაქუნდა რა კადნიერი სიყვარული უფლისა მიმართ, ვიდოდი რა პეტრე აღძრულთა წყალთაზე და ვითარცა ხმელსა, დაღაცა თუ დანთქმისა შიშითა ზარდაცემული ქმენ და იჭვნეულობითა ღელვაგვემულ, არა დაინთქუფ სკრულსა შინა, არამედ განირთხელ ხელნი შენი და მიაპყარ თვალნი მხსნელსა. ღაღადებელ მან სიღრმით გულისათ უფალო მიხსენ მე და მეხსა შინა ხელი შეწევნისა აღიყვნა ქრისტემან მხსნელმან ჩვენმან, ეგრეთცა ჩვენცა საწუთრო ისამის სოფლისასა განსაცდელთა მიერ ზარგანხდილნი და ვნებათა აღზვრითა დანთქმულნი, მხედველნი შენისა სრბისა, ყუდროსა ნავსა ყუდელსა ჩვენ საკეთილად მიმყვანებელსა, მადლობი გიგალობთ ესრეთ. გიხავდნენ კლდეო სარწმუნოებისა მრავალ სასყიდლისაო, ლოდისა თავს საკიდურისაგან გამორჩეულო და დამტკიცებულო. გიხარდნენ ტაძარო სულისაწმინდისაო მრავალფერითა ნიჭითა, მის მიერ ფრიად განშვენებულო. გიხარდნენ მე თევზურო ყოვლად უბრალო, ღმთისა სიბრძნითა აღვსილო, რომლისა წინააღმდგომად ვერვინ შემძლებელ არს. გიხარდნენ რომელი თვით მხილველ იქმენ დიდებულებისა ღვთისასა, უმეტეს მეფეთა და დიდებულთა ამის სოფლისათა, უფლისა მიერ საუკუნოდ განდიდებულო. გიხარდნენ ეტრატო ღვთისულიერო, რომელსა შინა სიტყვა იღმთისა ცეცხლოვანითა სიტყვითა წერილ არს. გიხარდნენ პავლე მოციქულისა თანამნათობო თანასწორო დაუღამებელო. გიხარდნენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. სასტიკთა განსაცდელთა აღზვრიდა და დასაბამიდან კაცისმკვლელი იგი რამე თუ ეძიებდა მოსპოლვად საღმრთოისა ეკლესიისა და მოწაფეთა მაცხოვრისათა ვითარცა იფქლისა მათ და განბნევად. გარნა უფალი ილოცვიდა შენთვის პეტრე, რაითა არა მოგაკლდეს სარწმუნოება შენი და ესრეთ მაცხოვრისა მიერ განათლებულმან და უძლურებასა შინა განმტკიცებულმან, შემუსრენ ყბანი ეშმაკისანი და მოქცეული განამტკიცებდი ძმათა მგალობელი ღმთისა, ალილუია. გესმარა ყოლად ბრძენო პავლე საკვირველი იგი რჩეულება შენი, რაითა აუწყო სახელი უფლისა იესუისი ერთა და მეფეთა და ძეთა ისრაელისათა და მხედველნი შენისა სიტყვითა ცხოვრებითა, სიყვარულითა, სულითა, სარწმუნოებითა და სიწმინდითა, ვითარცა ნათელი წარმართთაი და ცხოვრებათ მათ და დადგინებული, ურწმუნონი სარწმუნოებით განათლდებოდეს, მორწმუნენი სიხარულით ალხინობდეს და უფალსა ადიდებდნენ ამისთვის ჩვენ თანალმხინებელ მიმღებელნი მცნებისა, შეგწირადო ხმითა სიხარულისათა ესრეთ. გიხაროდნენ ქრისტეს ერთგულო მსახურო, რომელმან დიდება ყოვლისა სოფლისა, ნაცრად დამტვერა და შეჰრაცხიდა თავი თვისი სულად მორჩილყავ ქრისტესა და სახარებისა. გიხაროდნენ კეთილო მხედარო ქრისტესო, ყოვლითა საჭურველითა ღმთისაითა შემოსილო და ყოველთა ერთა მორჩილებასა ქრისტესა შემყენებელო. გიხაროდნენ მსხვერპლო სათნოო ქრისტესთანა ჯვარცმულო და ქრისტესთვის მარადის მოსიკვდით ჩვეულო. გიხაროდნენ მრავალთა ცრემლითა მთესველო, ტყვექმნილო და აღმსარებელო დიდებულო, რომელმან წყლულნი უფლისა იესო ქრისტესნი გვამსა შენსაძე და სიხარულით იტვირთე. გიხაროდნენ ქებაო და დიდებაო კათოლიკე ეკლესიისაო, რომელი საკიცხველ იქმენ სოფლისა, სიყმილისა და წყურვილისა, სიშიშვლისა, გვემისა და კიცხევისა, მრავალგზის დამთმნელ იქმენ ქრისტესთვის. გიხაროდნენ პეტრე და პავლე მოციქულთა სამკაულნო, მახარებელნო სოფლისანო, განმამტკიცებელნო ეკლესიისანო. გიხაროდნენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. ღმთიმავალ ვარსკვლავად გამოჩნდი პავლე ოდეს რბაი შენი დამასკოთგან ბრწყინვალე დაწყებული, ვიდრე ჰრომადამდე განავრცე და ვითა პირველ ვარსკვლავმან აღმოსავალით ასწავა მოგთა თაყვანისცემა იმზისა სიმართლისა, ეგრეთვე შენცა ღვთისმეტყველო უჩვენე გზა ქრისტეს მიმართ ყოველთა, რომელთა ჰნებავს მიწევნაი ცხოვრებასა, ხმობდირაი მრავლითა კადნიერებითა, მობაძავ ჩემ და იქმენით ვითარცა მე ქრისტესა, რომლისა მიმართ გალობაცა გვასწავე ერთითა პირითა, ალელუია. იხილე თაბორის მთასაძე და დიდებაი მხოლოდ შობილისაი მამისაგან ნათლითა შემოსილი ვითარცა სამოსლითა, რომელსა ენება ჩვენთვის შემოსად სამოსელი გიკიცხევისაი. ეტყოდი პეტრე იესოს წინაითვე მხილველმან გამოუთქმელისა დიდებისა მან გამოსყიდულთაისა სისხლითა კრავისა უბიწოისა ქრისტესითა. უფალო კეთილა ჩვენ და აქა ყოფაი, ამისთვისა ჩვენ ნათესავნი შორეულნი დაკლებულნი ბრწყინვალებისა მის წმინდისა, დაღა თუ უღირს ვართ, არამედ ხმობითა შენითა ანგელოზებრივითა მოწოდებულნი სამკვიდრებელსა მას უხრწნელსა და წმინდასა და დაუჭნობელსა, დაცულსა ცათაშინა ვითარცა ზიარად მომავალისა დიდებისასა, გიგალობთ შენ ესრეთ. გიხაროდენ ნეტარო, რომელსა მარადის მყოფელმან ჭეშმარიტებამან ნეტარად ღირსად გიწოდა. გიხაროდენ კეთილო მარგალიტო უფლისაგან ტბასაზე და მოპოვნებულო და ნათლისა ნათლითა განათლებულო. გიხაროდენ თვით კაცთა მოდგმის მხსნელისაგან სახარებისა ქადაგებად წარგზავნილო. გიხაროდენ რამეთო ჭეშმარიტად კაცთა მონადირე იქმენ ვინაიდგან პირველ მადლითა მიიზიდავ სულთა დაბნელებულთა საკვირველისასა მას ნათელსა ქრისტეს ღმთისასა. გიხაროდენ განმაცხოველებელო წყარო, რომელი წყაროისაგან მის ცხოვრებისა საუკუნოისა გამოედინა და სული საწმინდისა ნიჭთა სიმდიდრითა სულთა მწყურვალთა ასვებ. გიხაროდენ პეტრე და პავლე რამე თუ ხართ ვითარცა 6-6 ფრთენი სერაფიმნი საყდრისა წინაშე მეუფისა დიდებისა სამფრინველი და ნათლითა საიდუმლოთა ღმთისათა მჭრეტელნი. გიხაროდენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. შემდგომად სიკვდილისა დაუდუმებელო ქადაგო ჰოი პეტრე ღმერთ შემოსილ გამოჩნდი რამე თუ ზეცისა გონებრივისა ადგილთა ვითარცა ქუხილი საიდუმლოი მრავალსახედ იქ მოწოდებად ქრისტიანობისასა, ხოლო ჩვენ მხედველნი სიყვარულისა შენისა, რომელი არასადა მოაკლდების და ლოცვისა შენისა ჩვენთვის წინაშე საყდრისა ღმთისასა დაუცხრომლა და შემწირველსა შემოსულითა გულითა გიგალობთ. ალილუია. პავლე დიდსახელოვანო სწრაფგაბრწყინდი სასწაულებითა და ნიშებითა, ვინაიდგან სულმან წმინდამან ანტიოქიას გიბძანა დაწყება დიდი სამის მსახურებისა მოციქულებისა წარმართთა ისა და მორაიწიე კვიპრედ ელუიმას მოგვი დაბრმობილყვენ, ხოლო მთავარი სერგი ნათლითა ჭეშმარიტებისა ითა განაბრწყინვე. ღის მყვენ ჩვენცა ნათელსამა ზიარებულნი ვადიდებდეთ საკვირველთა საქმეთა შენთა გალობითა და ქებითა სულიერითა და შეგასხვიდეთ შენ ესრეთ. გიხაროდენ ნათელო შემოსვლილთა გულითა და გონიერთაო, რომელი ვითარცა მზრდელი გვათფობ და გზრდი ღვთივ სულიერთა წერილთა შენთაგან. გიხაროდენ კვერთხო გამსწავლელო რამე თუ ჭურჭელთა სიცრუევისა და ზაკვისათა სრულიად შემოსრავ, ხოლო შემოსვლილთა გულთა კლდესას და საწმნოებისას აღაშენებ. გიხაროდენ თავსა შინათვისა ქრისტეს სახარებისა განმახორციელებელო და მით ხილულთაზე და აღმატებულო და განდიდებულო. გიხაროდენ გოლეულისა უტკბილესისა ბაგითა მოციქულთა მორწმუნეთა მრავლისა სიხარულისა მაუწყებელო რამე თუ შენ მიერ განეღო ყოველთა ტომთა კარი ცხოვრებისა. გიხაროდენ მოშურნეო ღმთისაო ახალო ელია, რომელი არა უცხოსა საფუძველსაზე და აღაშენებდი და მოშურნეობითა შენითა შორეული ქვეყანა მოიცვენ. გიხაროდენ პეტრე და პავლე თქვენ შორის ყოვლისა სოფლისა განმყოფელნო რამე თუ იქნენით ერთ მოციქულ წარმართა, ხოლო მეორე მქადაგებელ შორის ერისა რჩეულისა. გიხაროდენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. გსუროდ არა ჭეშმარიტებისა გამტკიცება, ეკლესიისა დაცვა და გარეშეზღუდვა მშვიდობით. სიმართლისა მოშურნეო პავლე მიხვედ წმინდასა ქალაქსა, რომელსა შინა კრებულსა წმინდათა მოციქულთა და მორწმუნეთასა, პეტრესა და ბარნაბაისთანა მოწმობდი, სული წმინდა ქრინსა და სურის მიმნიჭებელ მადლისათვის ისა უშურველად იუდეანთა და ელინთა წინადაუცვეთელთა სარწმუნოებითა აცხოვნებს ყოველთა და არამკვდართაგან საქმეთა ძველისა სჯულისათა და ესრეთ ჭეშმარიტად ყოველთა მორწმუნეთ მოიღეს რა თავისუფლება და მშვიდობა საკვირველითა სიყვარულისათა კრულნი მადლობით უგალობდნენ ღმერთსა. ალილუია. ახალ მთავარანგელოზად და ქადაგად საიდუმლოთა მის საუკუნითგან დაფარულთა გამოგირჩია შენ უფალმან ჰოი მოციქულო პეტრე, ოდეს კითხა მოწაფეთა თვისთა თქვენ ვიგ გონიე მეყოფად, ხოლო შენ მამისა ზეცათა ისა მიერ განათლებულმან აუწყე შეურყეველი საფუძველი ჩვენისა სარწმუნოებისა და არ ქუმაცხოვარსა. შენ ხარ ქრისტე ძეღმთისა ცხოველისაი, ამისთვის ჩვენ პატივისმცემელნი შენი ვითარცა დაუფარავად აღმსარებელსა სასოებისა და ცხოვრებისა ჩვენისასა შეგღაღადებ და ვიტყვით. გიხარდენ ახალო სინაი, რომელმან ფიცარნი ცხოვრებისანი კაცთა განცხადებულად უჩვენენ და ქრისტეს მიერ დახსნა გვაუწყე. გიხაროდენ პირველ დადებულო ქვაო სარწმუნოებისაო და აღსარებისაო, ზეცისა ხუროთ მოძღვრისა მიერ დადებულო, რომელსაც და ეკლესიაი ქრისტესი შეურყეველად დაიმტკიცა. გიხაროდენ სამოთხისა შესავალთა კართა პირველო მცველო, უფლისა მიერ პირველ აღთქმისა მიმღებელო, კლიტეთა სასუფევლისა ცათასა. გიხაროდენ მსაჯულო სიმართლისაო, რომელი მოციქულთა თანა განსჯია 12 ტომთა ისრაელისათა. გიხაროდენ რამე თუ ნეტარარიან თვალნი და სასმენელნი შენი რამე თუ იხილვიდეს და ისმენდეს ქრისტესა მაცხოვარსა ჩვენსა, რომლისა ხილვად მხურვალედ გული უთქმიდა წინასწარმეტყველთა, ხოლო შენ იგი ხორცილად ქვეყანასაზე და მყოფი იხილე და ისმინე. გიხაროდენ პეტრე და პავლე რამე თუ უფე ეხნი თქვენი კეთილად წარმართებულ არიან სიტყვისა უწყებად და ქონან გულნი წმინდანი და განათლებულნი რამე თუ სახარებასა მსახურეთ და სახარებისა ცხოვრებდით. გიხარდენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. საკვირველი და სასწაული და გონებითა მიუწვდომელი იქმენ ჰოი პეტრე მათთვის, რომელნი მიწიერსა ბრძნობენ რამე თუ შეურაცხი სოფლისა და უჩინო გამოგირჩია შენ უფალმან და ბრძენი არ ცხვინა რამე თუ ძლიერნი დაამხვენ, მეუფებანი დაიმორჩილენ და ერნი მრავალნი ბნელსა შინამსხდომარენი მოიყვანენ ნათელსა ჭეშმარიტებისასა და ვიდრე აქამომდე ვითარცა სვეტი ცეცხლისაი განანათლებ ყოველსა შობილსა ქვეყანასაზე და უჩვენებ მათ უცდომელსა გზასა ნეტარსა მას ზეცისა სამკვიდრებელისა მიმართ. ამისთვისა მადლისა სიმდიდრესა შენ შორის საკვირველად განცხადებულსა ვუგალობთ ღმერთსა, ალილუია. ყოველთათვის ყოველივე იქმენ ჰოი პავლე, ყოველთა სიყვარულით გარემომცველი, სიტყვითა ცხოვრებისათა შორიელთა და ახლობელთა მისწვდებოდი და სარწმუნოებითა ძლევდი მრავალთა, რამე თუ ფილიპეს სამშვიდობას ახარებდი, დაღა თუ კვერთხითა ფრიად იგვემე და შებრკილი საპყრობილესა შინა შთაგდებულ იქმენ, ხოლო შენ შილას თანა ქებისა და მადლობისა გალობასა აღავლედი ღმრთისა მიერ. რაჟამს მოიწია ძვრაი დიდ, რომლისა მიერ საფუძველნი შეიძროდნენ და კარნი დაცვივოდნენ, ხოლო ჩვენ მხილველნი ამის საკვირველებისანი უკუნისა საპყრობილისა ღვთის ნათლით განმაცისკროვნებელსა და ტყვეთა ქრისტეს მიერ ხსნისა მიმნიჭებელსა გიგალობთ ესრეთ. გიხარდენ ქრისტესთვის ტყვექმნილო საპყრობილისა ტაძრად გარდამაქცეველო და შენითა ბორკილებითა ეშმაკისა ჯაჭვთა კაცთათვის დამხსნელო. გიხარდენ ძლიერო უძლურთა თანა უძლურებისა მტვირთველო და მოყვასისათვის სათნოყოფისა მძებნელო. გიხარდენ ყოლად საკვირველო, რამე თუ საკვრელითა და ჭირთა მიერ იქადოდი და ასწავებდი მოხარულთა თანა სიხარულსა და გოდებელთა თანა ტირილსა. გიხაროდენ ცოდვისათვის მკვდარო და ღმთისა ცხოველო, რამე თუ ქრისტე არ შენ და ცხოვრება და სიკვდილი შესაძინელ. გიხარდენ დაუცხრომელისა მოღვაწებისა სახეო, წარსულისა დამტევნელო და წინადაგებულისა ზრახვითა მაღლისა პატივისა მხედველო. გიხარდენ პეტრე და პავლე სიკვდილით ღვთისათვის მსახურნო, მარტვილნო, მოღვაწეო, გვირგვინოსანნო. გიხარდენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. ყოველთა ქრისტეს მიმართ მომყვანებელმან ჰოი პავლე, ამაოდ ბრძენთა ათინელთა, რომელნი გონებდნენ თავთათვისთა ბრძნად, ზეგარდამოსიბრძნე უქადაგე რაითა ეცნათ ღმერთი მათგან უცნაური, უკე თუმცა პოვნად ძალედვათ, რამე თუ მის მიერ ცხოველვართ დავიქცევით, ამისთვის ჩვენცა გამოუთქმელითა მადლითა, ჭეშმარიტისა ცნობისა მიმღებელნი, არა იჭვნეულითა გულითა და მტკიცითა სარწმუნოებითა უგალობთ მას, ვითარცა თომა თითითა გვერდისაგან მხილველი, ალილუია. გამოუთქმელ არს ენით არაჟამს უფალმან ძალთამან მონათათვისთა ფერხნი დაბანა და არ დაგითათვისითა წარხოცნა, ხოლო შენ პეტრე შიშითა ძლეულმან არქუ უფალსა, არა დამბანე ფერხნი ჩემნი უკუნისამდე და მეხვსეულად მორჩილი იქმენ ოდეს ისმინე სიტყვა უფლისა, უკე თუ არა დაგბანე შენ ფერხნი, არა გაქუნდეს შენ ნაწილი ჩემთანა, მაშინ ყოვლითა გულითა ღაღადყავ უფალო, ნუ ხოლო ფერხნი ჩემნი, არამედ ხელნიცა და თავიცა ჩემი. ხოლო ჩვენ შენი მხილველი ამისა ვითარცა განსაცდელისა ცეცხლითა განწმენდილსა ოქროისა და აღმავალსა სიმდაბლით განმორჩილებად საიდუმლოსა ღმთისა განგებულებასა თაყვანისმცემთ, მორჩილებისა გულითა გაქრებთ და გიგალობთ ესრეთ. გიხარდენ პეტრე თვალნო არწივისანო, რომელთაგან იხილე მზე სიმართლისაი ქრისტე ღმერთი, რომელმან იუდასცა ფერხნი დაჰბანა და მისგანვე მზაკვრითა ამბორითა მიეცა. გიხარდენ რომელდი დაეწინდე ქრისტესა საუკუნოდ რამე თუ კრავსა მას უმანკოსა ვითარცა კრავი შეუდექ და შენისა დაკლადამდე ერთგულება დაიმარხე. გიხარდენ ნაკვერცხალო დაუშრეტელო, ზეცისა საკურთხეველისაგან ცეცხლითა საღმთოისა სიყვარულისაითა მარადის აღზნებულო. გიხარდენ წმინდა მნათობო მხურვალეო, ნათესავისა ჩვენისა სიმართლის ნათლითა განმაბრწყინვებელო. გიხარდენ ქრისტეს ვენახის უხვო მტევანო, ჭირნახულისა ქვეყნისა სიხარულად მომაქცეველო. გიხარდენ პეტრე და პავლე თავთა შორისთვის და ქრისტეს ღმთისა გამომხატველნო. გიხარდენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. ქრისტეს მიერ იხსნისა გამოუძიებელი უფსკრული და. დიდძალი სინანული გამოაჩინე თავსა შინა შენსა ჰოი პეტრე, რაჟამს წინასწარმეტყველისა ებრ სამგზის უარყავ უფალი, არა ვიცი მე კაცი ესე, და ოდეს ეზოსა მღვდელთმოძღვრისასა ჰფუცევდი მეხსეულად მოგეხსენა სიტყვა იესუისი, თავად გამოხვედ გარეთ და სტილოდი მწარედ, ხოლო ჩვენ სახესა მას ყოლად ბრწყინვალისა შენისა შემოსცვირილებისა, ლმობიერად მხილველნი, რომელ ჩვენ და სასწავლელად და გულის სასტიკებისა ჩვენისა სამხილებლად მოგვენიჭა, უგალობთ უფალსა, კვალად საკვირველად განმადიდებელსა შენსა და ვიტყვით ალილუია. უძლეველ ზღუდე და საჭურველ იქმენ ჰოი პავლე წინააღმდეგ საუკუნისგან ბნელთა სოფლის მპყრობელთა და მეუფება იმათი კორინთეს, ეფესოსა და სხვათა ქალაქთა შინა სოფლისათა შემუსრე, ბნელსა მრავალღმრთეებისასა დახსნიდი და ცნობასა ჭეშმარიტებისასა აღაშენებდი, ვიდრემდე გონება იცა ჩვენი უძლურ არს გამოთქმად სიმდიდრესა სიკეთისა შენისასა და დღისა და ღამისა ღვაწელთა შენთა, ცელმითა მრავლითა აღსრულებულთა, ამისთვის მხედველნი ზღვასა მას სიყვარულისა შენისასა, კადნერებით გევედრებით, ისმნე ჩვენი გლახაკთა და ცოდვილთა, რომელნი უღირსითა ბაგითა ვხმობთ, გიხარდნენ ცოდვისა მიმართ მომკვდარო და სახარებისა უძლებელო ქადაგო, რამე თუ ქრისტესთანა ჯვარცმითა, თავსა შინათვისას ძლიე ძველსა კაცსა, გიხარდნენ მრავალნაყოფიერო მოძღვარო და მგელთა მტაცებელთა მამხილობელო, რამე თუ ერთგულებისა სახე შენ მიერ გამოგვიჩნდა, მღვიძარებითა ორკეცად გვასწავე სიტყვით და საქმით, სიტყვისა შენისა თქმულისა. გიხარდნენ ყოველთაგან მამდიდრებელო, უწინარეს თვით უპოვარო და დაგლახაკებულო, თავად მფლობელო ყოვლისა. გიხარდნენ ქრისტიანეთათვის მგზნებარე მოშურნეო, რომელმა დამწინდევ ქრისტესა, ვითაცა ქალწული წმინდაი და სასძლო უბიწო. გიხარდნენ რომელსაც წიაღნი მრავალსალმობიერ გექმნეს შვილთა შენთათვის ტანჯვითა შობისა, ვიდრემდის გამოიხატოს ქრისტე გულთა შინა მათთა. გიხარდნენ პეტრე და პავლე ერთსულოვანო, ერთსა შინა ქალაქსა ქრისტეს ერთგულებისა სისხლითა დაბეჭდილნო. გიხარდნენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. ნეტარ არიან ვნებანი და საკვრელნი შენი ჰოი მრავალნებულო პავლე, რამე თუ არა ხოლო თუ ჭირთათმენითა იჩინე თავი, არამედ სიხარულითცა შეიწყარენ აგაბოს წინასწარმეტყველისა უწყება, შეკვრისა შენისა კესარიას და წამებდი, არა ხოლო შეკვრად გამზადებულ ვარ სახელისათვის უფლისა იესუისა, რომელსაც ჩვენცა საკვირველთა და წმინდათა შორის მისთა ვუგალობთ ალილუია. გამოუთქმელისა სიხარულისა ნათლითა განათლდი პეტრე, რაჟამს აღდგომილი უფალი მოციქულთა შორის პირველს გეჩვენა მგლოვარესა, ხოლო ამისა შემდგომად კვალად გამოცხადებასა გკითხვი და მეუფე ცხოვრებისა სიმონიო ნასო გიყვარ მეა, ხოლო შენ საღმრთოითა სიყვარულითა აღნთებული მხურვალედ ეტყოდი ჰე უფალო შენიცი რამე თუ მიყვარ შენ, ამისთვის ჩვენცა გლახაკნი სულითა მომხსენებელნი უხვათა ცრემლთა შენთა და სიყვარულისა, რომითა უფალმან კვალად აღადგინა პირველსავე ხარისხსა მოციქულებისასა, მადლიერებით გიღაღადებთ. გიხაროდენ მოძღვარო სინანულისაო, რომელმა მწარეთა ცრემლთა მიერ სიმაღლე სიმდაბლისა მოიკედა, საფლავისგან აღდგომილისა უფლისა მიერ გამოუთქმელსა სიხარულსა საუკუნოდ ეზიარე. გიხარდნენ სიღრმეო სიბრძნისაო, დაბალგონიერებისა მწვერვალო და ალმურო სიყვარულისაო, რომელმან სახე კეთილისა ცხოვრებისა ერთგულთა მორწმუნეთა უჩვენე. გიხარდნენ მეგობარო იესო ქრისტესო, რამე თუ უღელი სახარებისაი მოშიურნეობით იტვირთე და ღვთისა სამკვიდრებელსაზე და მეუფებაი არა ინებე, გარნა მორჩილებასა ხელმწიფებით ასწავებდი. გიხარდნენ მოციქულო ქრისტესო, რომელმან მეცნიერება გველისაი და უმანკოება ტრედისა თავსა შორის ერთხავდა ჯვარსაზე და სიკვდილითა შენისა სახითა სიმდაბლისა ზრახვაი გვიჩვენე. გიხარდნენ უფლისა ერთგულო მონაო, რომელმან შენ და მოცემული ტალანტი კეთილად განამრავლე და შეხვედე სიხარულსა უფლისა შენისასა. გიხარდნენ პეტრე და პავლე, არა იწროთა გულთათა ყოვლისა სოფლისა სიყვარულითა დიცულონები დამტევნელნო და კიდეთა ქვეყანისათა განმანათლებელნო. გიხარდნენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. ნუ გეშინის მცემელი მადლი სულისა, რომელი გარდამოხდა სახით ცეცხლისა ენათა, თავსაზე და მორწმუნეთასა, სწრაფლ გარდამოდინდა ბაგეთაგან შენთა ჰოი პეტრე მოტყინარითა სიტყვითა. მითვე კეთილმაუწყებელი ძალითა ქრისტე ჯვარცმული ჰქადაგე არა ხოლო წარწმენდულთა ცხოვართა სახლისა ისრაელისათა, არამედ წარმართა ბერწსა ეკლესიასა, რათა მოიმკებდნენ ნაყოფსა ღვთისასა უხრწნელსა შროშან საწმინდისა სინანულისასა, ჩვენთვისცა ითხოვე ღვთისა წყალობანე ტარომოციქულო, შენგნით მოქმედისა დიდთა საკვირველებათა და ხელითა შენითა აღმადგინებელისა მკვდართა, ჯვარსაზე და შენითა აღსრულებითა სიყვარული ჩვენი განაცხოველე, რათა დაუდუმებლად ვუგალობდეთ მას. ალილუია. ვუგალობთ ყოვლად ბრწყინვალეს ახსენებასა შენსა ნეტარო პავლე, ღისა და ვნატრით შენთა გამოუთქმელთა ღვაწლთა, სალმობათა და შრომათა მღვიძარებათა, სიყმილსა და წყურილსა, მარხვათა ყინელსა და შიშლოებასა, რომელი გიტვირთან ვინმე აღრაცხის ნაბრძვილნი შენი, გზისასვლანი მრავალგზის, ჭირნი მდინარეთანი, ჭირნი ავაზაკთანი, ჭირნი ნათესავთაგან, ჭირნი წარმართაგან, ჭირნი ქალაქთაშინა, ჭირნი უდაბნოთა ზედა, ჭირნი ზღვათაშინა, ჭირნი ძმათა მტყუვართაგან, ვინმე არს მსგავს შენ და რამე თუ უმეტეს ყოველთა მოციქულთა დამაშვრალ იქმენ, ამისთვისცა გევედრებით, ნუ მომიძაკებ ჩვენ ცოდვილთა და შენ და შემოვედრებულთა, არამედ ვითარცა ყოველთა ექმენ ყოვლად, აცცა ისმინე ჩვენი უპოვარითა ხმითა მღაღადებელთა ესრეთ. გიხაროდენ ქრისტესთვის ტყვექმნილო, რომელმან საპყრობილისგან ნათელი განავრცე, სიტყვითა და ეპისტოლეთა, კრულებათა შინა მრავლით დამაშვრალ იქმენ, რამე თუ ჭეშმარიტად სიტყვის აღმთისა შეკვრად ვერ ვინ შემძლებელ არს. გიხაროდენ სიყვარულისა უფსკრულო გამოუკვლეველო, რამე თუ შეჩვენებულ ყოფთი თავსათვისა ქრისტესგან ძმათა შენთათვის. გიხაროდენ საკვირველო კეთილმოღვაწეო, რომელმან ზრბაი აღასრულე და სისხლითა შენითა განაშვენე ეკლესიაი. გიხაროდენ ზღვაო სასწაულთა აღმომდინარეო, რამე თუ თავსაბურავითა და არდაგითა შენითა სნეულთა ჰკურნებდი და ეშმაკთა განასხმიდი. გიხაროდენ ღმთისა სიყვარულისა განუშორებელო ზიარო, რომელი ზეგარდამოსა ზრახევდი და არა ქვეყანისასა, რამე თუ გული გითქვამდა ხორცთაგან განსრულება და ქრისტესთან ნაყოფად. გიხარდენ პეტრე და პავლე ქრისტეს სარწმუნოებისა დამნერგველო, კეთილმსახურებისა წყლითა მაურწყებელნო და საუკუნოისა ნავსაყუდელსა ერთგულო მიმყვანებელნო. გიხარდენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. ჰოი ყოლა დიდებულნო კეთილმაუწყებელნო პეტრე და პავლე, ისმინეთ თქვენ და შემოვედრებულთა სულთქმა გულისა ჩვენისა, რამე თუ ფრიად შემძლებელ არს ლოცვაი მართლისაი შეწენად წინაშე ღმთისა, ისწრაფდით აც მოხსენებად ჩვენ და ზეცისა წოდებისა და ქრისტიანულისა აღსასრულისა ცხოვრებისა ჩვენისა, მიგვიზიდენით ჭეშმარიტსა სიტკბოებასა სახარებისასა და საკვირველითა ქრისტეს სიყვარულისათა, რაითა ყოვლითურთ განდგომილნი არაწმინდებათა და სოფლის გულისთქმათაგან შევიდეთ სიხარულსა უფლისა ჩვენისასა, გალობელ ნიმისნი ანგელოსთა და ყოველთა წმინდათათანა. ალილუია. ჰოი ყოლადქებულნო კეთილმაუწყებელნო პეტრე და პავლე, ისმინეთ თქვენ და შემოვედრებულთა სულთქმა გულისა ჩვენისა, რამე თუ ფრიად შემძლებელ არს ლოცვაი მართლისაი შეწევნად წინაშე ღმთისა, ისწრაფდით აც მოხსენებად ჩვენ და ზეცისა წოდებისა და ქრისტიანულისა აღსასრულისა ცხოვრებისა ჩვენისა, მიგვიზიდენით ჭეშმარიტსა სიტკბოებასა სახარებისასა და საკვირველითა ქრისტეს სიყვარულისათა, რაითა ყოვლითურთ განდგომილნი არაწმინდებათა და სოფლის გულისთქმათაგან შევიდეთ სიხარულსა უფლისა ჩვენისასა მგალობელ ნიმისნი ანგელოსთა და ყოველთა წმინდათათანა. ალილუია. ჰოი ყოლადქებულნო და კეთილმაუწყებელნო პეტრე და პავლე, ისმინეთ თქვენ და შემოვედრებულთა სულთქმა გულისა ჩვენისა, რამე თუ ფრიად შემძლებელ არს ლოცვაი მართლისაი შეწინად წინაშე ღმთისა, ისწრაფდით აც მოხსენებად ჩვენ და ზეცისა წოდებისა და ქრისტიანულისა აღსასრულისა ცხოვრებისა ჩვენისა, მიგვიზიდენით ჭეშმარიტსა სიტკბოებასა სახარებისასა და საკვირველითა ქრისტეს სიყვარულისათა, რაითა ყოვლითურთ განდგომილნი არაწმინდებათა და სოფლის გულისთქმათაგან შევიდეთ სიხარულსა უფლისა ჩვენისასა, გალობელ ნიმისნი ანგელოსთა და ყოველთა წმინდათათანა. ალილუია. ანგელოსად კეთილმა უწყებელა და გამოჩნდით ქვეყანასაზე და ნეტარნო მოციქულნო პეტრე და პავლე რამე თუ მოღვაწებასა თქვენსაზე და მოწოდებული ქმენით ჩვენი სახსნისათვის გარემო იყოვლისა სოფლისა მოიცვენით იუდეანთა და ელინთა ჯვარცმულისა ქრისტესა ძალსა და სიბრძნეს აღმთისა საუქადაგებდით მითვე წმინდითა სწავლითა განათლებულნი ჩვენც ავხმობთ გულითა და ბაგითა ესრეთ გიხავდნენ ვარსკვლავნო ნათელცისკროვანო აღმოსავალითგან გაბწყინებულნო და ყოველთა კაცთათვის ქრისტეს გზის მაჩვენებელნო გიხაროდნენ ქრისტეს ეკლესიისა დამამტკიცებელნო და სვეტნო შეურყეველნო გიხაროდნენ ამღებელნო ქრისტეს მიერ მინიჭებული ხელმწიფებისა შეკვრისა და განხსნისა ცოდვათა ჩვენთასა გიხაროდნენ წმინდათა წერილთა შინა თქვენთა სარწმუნოებისა და სასოების საღმთისა მიმართ მომწოდებელნო გიხაროდნენ ცხოვრებითა თქვენითა ცოდვილთათვის მოქცევისა სახენო გიხაროდნენ ჭეშმარიტისა სიყვარულისა სიმაღლისა სიტყვი და საქმით გამომაჩინებელნო გიხაროდნენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე კრავისა მიერ უბიწოისა აღრჩეულნო ქადაგნო რომლისათვისცა შეიწირენით ქრისტეს აღმრთისა ყოვლა დიდებულნო მოციქულნო პეტრე და პავლე რამე თუ შემეცნებით აღმრთისაითა განანათლეთ ყოველი სოფელი და მადლისა წყარონი სიუხვითა ასუთ აწსა სიყვარულითა მოიხილენით სახელთა თქვენთა მომხსენებელთა აღვავსენით სულითა სიბზნისათა და გულნი ჩვენი განამტკიცენით სარწმუნოებითა რათა დაუცხრომელად და მობიერად სამადლობელსა გიგალობდეთ გიხარდნენ წმინდანო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე. ჰოი წმინდანო და ყოლადიდებულნო მოციქულნო ქრისტესნო პეტრე და პავლე სიყვარულისა მოძღვარნო მოიხილენით მოწყალებითა ჩვენ ცოდვილთა და უღირსთა მონათაზე და რამე თუ მრავალთა ვნებათაგან და ამაოისა სოფლისა ამის გემოსხილვითა განლეულთა ძნიად საცნაურას ჩვენ და ჭეშმარიტებისა განრჩევა რამე თუ დაბრმობილნი გულნი და გონებანი გქონან ხოლო თქვენ რომელთა იგე შეიყვარეთ უფალი ღმერთი ყოვლითა გულითა ყოვლითა სულითა ყოვლითა გონებითა და ყოვლითა ძალითა და მოყვასი ვითარცა თავითვისი აც ევედრენით ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა რათა მეუხებითა თქვენითა მოგვანიჭოს ცნობა ორთავ ჭეშმარიტისა სიყვარულისა. ჰოი წმინდაო მოციქულო პეტრე რომელსა უფლისა მიერ გიპყრიან კლიტენი სასუფევლისაცათა ისანი და გაქუს ხელმწიფებაი შეკვრისა და განხსნისა ნუ დახშავ ჩვენ ცოდვილთათვის კართა სასუფევლისათა და უწინარეს ყოველთასა განგვიღე კარი სინანულისა რამე თუ ეს სათნო არს ღმთისა. ჰოი წმინდაო მოციქულო პავლე რომელი მიიტაცე მესამედ ცადამდე და გესმნეს სამოთხისა უთქმელნი სიტყვანი რომელ არაჯერ არიან კაცთა სიტყვად განანათლე გონებანი ჩვენი ზეგარდამო სიბზნითა და გვასწავე ღვთივსათნო სვლა იქ გზასა ამას იწროსა და სამძიმოსა სოფლის ამის საწუთროისა. დიდებულნო და ყოლათქებულნო მოციქულთა თავნო პეტრე და პავლე ლოცვითა და შეწევნითა თქვენითა დაიცვენით კეთილმორწმუნე ერი ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი სულეთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდი მაღალყოლადო სამღვდელოესნი მიტროპოლიტნი მთავარეპისკოპოსნი და ეპისკოპოსნი პატიოსანი მღვდელნი და ყოველნი სამღვდელონი და სამონაზვნე დასნი და ჩვენცა ამალოცოსა შემოვედრებულნი მოგმადლეთ სიყვარული ღვთისა და მოყვასისა და ღვთისსათნო ერთსულოვნება ქართველთა ერისა, რათა ერთითა პირითა და ერთითა გულითა, უფროსად კურთხეულისა დიდებულისა დედოფლისა ღვთისმშობელისა და მარადის ქალწულისა მარიამისა და 10-12 მოციქულთა და ყოველთა წმინდათა თანა ვადიდებდეთ ყოვლად პატიოსანსა სახელსა ღვთისასა, მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღირსას ჭეშმარიტათათა გადიდებდე ჩვენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი ქმენ ყოვლად უბიწოდა დედა და ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთა ესა სერაფიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოლად წმინდისა დედისა შენისათა ღირსა და ღმერთ შემოსილთა მამათა ჩვენთათა და მეოხებითა წმინდათა მოციქულთა თავთა პეტრესი და პავლესითა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ.